მას შემდეგ რაც ბათუმის ბულვარის გაშენება დაიწყო, ანუ 1893 წლიდან ეს ადგილი განუწყვეტლი ვიცვლის სახეს. მეფის რუსეთის დროს ბულვარს რკინის შიშკარი კეტავდა. გასაბჭოების მერე ჭიშკარი მოიხსნა და გაზონებზე ვარსკვლავები გაჩნდა. 1930-იან წლებში შესასვლელში კოლონა დაადგეს, რომლის არქიტექტორი ბოგდან კირაკოსიანი იყო. 1954 წლის 21 დეკემბერს კოლონადაში ბელადის ძეგლი ჩადგეს მრავლისმეტყველის ზურგით. კოლონადა და ბელადი ხრუშჩოვს არ მოვიდა თვალში ბათუმში სტუმრობისას 1961 წელს. ჯერ კოლონადა დაანგრიეს, მერე სტალინის ძეგლი. სანამ რამე უკეთეს მოიფიქრებდნენ, ბულვარის მთავარ შესასვლელში მზის საათი დადგეს. 1967 წლის 1 მაისოდ ბულვარის მთავარ შესასვლელში მომღერალი შადრევნები გაჩნდა. ამასობაში მზის საათი მოშალეს და მორჩენილ ფილაზე წარწერა გაჩნდა, რომ 1894 წელს აქ გადიოდა ზღვის სანაპირო ზოლი. 1990-იან წლებში მემედაბაშიძის ძეგლი დადგეს ელგუჯა ამაშუკელის ავტორობით. 2004-ში ძეგლი აიღეს და არაერთგზის მოუნაცვლეს ადგილი. მერე ცარიელ ადგილას დელფინის განდაგება დადგეს. მერე დელფინი აიღეს და იქაურობა კიდევ ცოტა ხნით გაუკაცრიელდა. მერე ბულვარის პირას ახალი ნაგებობა გაჩნდა ბუნდოვანი ფორმით და შინაარსით. მიუხედავად იმისა, რომ ბულვარის მთავარი შესასვლელის არსებული ხელისუფლების ადმინისტრაფობა ქორწინების სახლი დასრულდა, აღებული ტემპი გვავარაუდებინებს, რომ ეს ამ ისტორიის ფინალი არ არის. Субтитры сделал DimaTorzok